Hello, Sastavi! Მოგესალმებით, მეგობრებო, მე შაკო ვარ და თქვენი მყოფებით YouTube-ზე შაკო დემე. მოგეხსენებათ, M19 Royale Pass-ის დასასრულამდე არც თუ ისე დიდი დროა დარჩენილი და შესაბამისად, როგორც ყოველთვის, ამ ვიდეოში განვიხილავთ M20 Royale Pass-ის spoilers თუ რა სკინები და როგორი სეტები დაგვემატება სამომავლოდ. სანამ ყურებას დაიწყებდეთ, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო და subscribe-ით არხი და გააქტიურეთ ძალისხმელა კი რათა სამომავლოდ არ გამოტოვოთ ჩვენი ყოველდღიური ვიდეოები, ყოველდღიური აღარ, უკაცრავად. ყოველკვირეული და ვარქვა თმოდი. მოკლედ, მეგობრებო, ბევრი რო აღარ გავწელოთ, წავედით, დავეშვათ რა გველოდება წინ. დიდად საინტერესოა. ესე იგი, ესეც M20 Royale Pass-ი. პირველ ლეველზე გვაქვს ქალბატონის გოგოს სეტი. ავისფერში და რაღაც სექსუალური და ასევე ნაგანტის სკინია პირველივე ლეველზე. ნორმალური სკინია, ნუ დიდად მე ნაგანტს არ ვიყენებ, მოსინი ნაგანტს, მაგრამ ერთი სკინი მაქვს ხოლოდ და კოლექციის კვალობაზე კარგი იქნება. მე ხუთე ლეველზე იგივე სეტის კომბო თავი და საერთო ჯამში უკვე ნორმალური რაღაცა იწყობა. მეათე ლეველზე გვაქვს ჩანთის სკინი და წინა აი ამ სეზონის ამ Royale Pass-ის ჩანთის სკინს რატომღაც ვამსგავსებ ძალიან, თქვენც არ ვიცი რას ფიქრობთ. ცეკვა, ემოცია მე-15 ლეველზე. ნორმალური ემოცია და ეს ემოცია დიდი ალბათობით მოხდება ვიქტორას. აქვე ფოტო და ნუ როგორც ყოველთვის გვატენიან ხოლმე ჩანთის ბრელოკი ყოველთვის ყველგან უნდა. შემდეგ მე-20 ლეველზე უფასოში პარაშუტის სკინი და ლეგენდარი გრენეიდ ფლეში სკინი. შემდეგ გავუყვეთ ისევ 23-ზე გვაქვს ქუდი თავი და 25-ზე მისი სეტი, აქაც კომბო იწყობა და უფასოშია ეს 23-25 ლეველების და ნუ მე დიდად არ მომწონს სიმართლე რომ გითხრათ, განსაკუთრებული არაფერი, უბრალოდ მახინჯი რაღაცა უბრალოდ წითელ ფერებში ამერიკული ფეხბურთის ფორმას გავს. 20-ზე გვაქვს მანქანის სკინი, ბაგი სკინი. დიდი ხანია სხვათაშორის Royale Pass-ში სკინი აღარ ჩაუდიათ და ჩემი აზრით ნორმალურია, რომ აი ასეთ რაღაცებს გვიმართ. ნუ ბაგი სკინია, ბაგზე ყველას ბევრი სკინები გვაქვს, მაგრამ ვისაც არ აქვს მოეწონება და იქვე მითიკი ემოცია ბოქსიორის ილეთებს აკეთებს, მოკრივის ილეთების ემოცია რაღაცა. შემდეგი 25-ზე გვაქვს UMP-ის სკინი და არანაირი განსაკუთრებული სკინი ამაში არ არის, უბრალოდ სტიკერ გადაკრულ სკინებს ვეძახი ამ მსგავს სკინებს და უფასოში ალბათ მაგიტო. და მე-40 ლეველზე გვაქვს DBS-ის სკინი, მეგობრებო, რაღაცნაირი სკინია. კი, 3D სკინია, ბაზარი არა, მაგრამ რაღაცა აი მას გავს. რას გავს? რაღაცა წყლის თოფს გავს, ხო? მგონი, მე წყლის თოფს ვამსგავსებ თან ძალიან. თქვენც დაწერეთ კომენტარში, მე დიდად არ მომწონს ახლა მე-40 ლეველზე DBS-ის სკინი. და ბოლოს 50-ე ლეველზე მითიკი თავის კრივის ემოცია, მოკრივის ის არის, მგონი, ხო? ეს წირო რაღაცა კამარივით არის, ეს მოკრივებს აჯილდოვებენ გამარჯვების შემთხვევაში. და რასაც ხედავ, ну მოძრავი სკინია, ეს კარგია, რომ მოძრავ სკინებს აკეთებენ, ან ფანერკები რო აღარ აქვს ზურგზე. და ასევე არჩევანის საშუალება, ეს მაიმუნია, ბიჭო, მაიმუნის ფორმა, ხო, აშკარად მაიმუნს ვამსკავსებ. ну არჩევანის საშუალება 50-ე ლეველზე მითიკი ორნაირია, რომელიც აერჩევთ ეს უკვე თქვენი გადაწყვეტილება. მე მაგალითად ეს არ მომწონს, ეს უფრო მომწონს პირველი, რომელიც კატის ფორმის ნიღაბი აქვს, გონია თავის მოკრივის ემოციასთან ერთად. მოკლედ, მეგობრებო, ეს იყო ჩვენი M20 Royale Pass-ის სპოილერი. დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში, მოგწონთ თუ არა. ნუ მე მაგალითად დიდი განსაკუთრებული ვერაფერი ვერ ნახეთ, სიმართლე რომ გითხრათ, 10 ბალიანი შეფასებით ამ Royale Pass დავუწერ 7-ს. ნუ ბაგის სკინით 7 პლუს. ბაგის სკინის ხათი 7 პლუს დაუწერდი. აუცილებლად თქვენი აზრით დააფიქსირეთ კომენტარებში. თუ მოგეწონათ ვიდეო და მიიღეთ ინფორმაცია, დალაიქეთ და დაასაბსკრაიბეთ ჩემი არხი, მე რაღა თქმა უნდა დიდი სიყვარულითა და მადლიერების გზობით უკვე დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. სასტავი. არ დამავიწყდება კოდური სიტყვა, რა თქმა უნდა
M20 მათთვის, ვინც ბოლომდე უყურა ვიდეოს და მაგით მიხვდები მე. დროებით.